ყველა მიდის თავისი სურვილით. Თქვენი ხო ხართ ამ უბნის კოორდინატორი? Ია. Და რამდენი ადამიანი უნდა წამოიყვანოს ამდენი მარშრუტით? Რამდენიც მოვა მარშრუტი, რამდენი ადამიანი იქნება, ვინც ჩაედა, ვინც თავისი ფეხით წავა, ის ამონები მივიღებს ყველას. გასაგები და რა ხდება დღეს? Президента შეხვედრა არის და ყველას უნდა სურვილი აქვს, ყველას ვისაც უნდა მივა და იღეს მონაწილეობა. მადლობთ. Vişa sen mi? Randevu da isim de gaketot dres. Va har vici tken shemogevlet ra, shemeshvi zalyan tot ra. Chadi da mere. Ertad movabrunot, ertad bruza. Chadi. Randevi gadagikhades. Chadi mijo, mijo, chadi. Chadi mankana momobrunebi, ertad mere, lama raba chabu. Chadi, rasvagade chadi. Rasvagade. Randevi mijo. Es aris samegrelos regionaluri qriloba partiis ertian natsionaluri mozdraobis. Და დაგეგმილი არის დღეს აი ხალხთან შეხვედრა, ჩამოგზავნება პრეზიდენტიც, ჩვენი პარტიის ლიდერი და მიმართავს ხალხს. სულიერ მიწება ასე ვთქვათ რეგიონალური ხელობები, რომელიც მთლიანად მთელი საქართველოს მასშტაბით გაიმართება დღეს. დიდი მადლობა. ხო არ იქნება დღეს საარჩევნო პროგრამის პრეზენტაცია ან წარდგენა ფართო მასშტაბიანი? ეს ალბათ თავისთავად რა, იგი მოგონ პირადად პრეზიდენტის პრეროგატივაა და მაგ თემებს მიერჩევა.